აიღე პასუხისმგებლობა, რომ ყველა არჩევანი შენია. იგრძენი, რომ ბევრ როლში გიწევს ყოფნა და გამოყავი პრიორიტეტები, რომ ხო, ეს უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ის, ამიტომ მოდი აქ ბოლომდე დავიხარჯები და მოდი იქით ნახევრად დავიხარჯები. არა უშავს. რაღაც დროში მე ვარ მარტო დედა. მარტო დედა, არავინ სხვა. ვიხარჯები ბოლომდე როგორც დედა, ვგრძნობ თავს რეალიზებულად როგორც დედა, მარტო ვარ ჩემი შვილისთვის და შვილებისთვის და ვგრძნობ, გარდა იმისა, რომ იცი, ემოციის დონეზე ვგრძნობ, რომ ხო, ახლა მარტო ჩემი შვილისთვის ვარ, კი? ეს ერთი საათი არც ტელეფონი მახსოვს, არც წიგნი მახსოვს, არც ტელევიზორი მახსოვს, არც საჭმელი მახსოვს. რა ვიცი, გადავდივართ ყირაზე სახლში ისევ ერთობით. და მათ იციან, რომ ხო, ახლა დედასთან ყოფნის დროა. კი, და შენ გრძნობ, ძალიან იგრძნობ ამ ყველაფერს. და უფრო დააფასებ პატარა დროს, მინიმუმ 10 წუთს, თუ ყოველდღე გამოუყოფ საკუთარ თავს, რომ ახლა შენი დროა, ბევრი როლი გაქვს და ამ როლებიდან ერთ-ერთი არის ის, რომ ხო, იყო საკუთარ თავთან, აკეთო ის, რაც შენ გინდა. დაისვენო იმ მომენტში, აივსო იმ მომენტში. აჩუქე ეს დრო საკუთარ თავს. მანამდე ხო როგორც დედამ აჩუქე საკუთარ თავს რაღაც დრო, შესაბამისად შენ შვილებს. ახლა კიდევ ასევე შენ თავს აჩუქე მხოლოდ შენი თავისთვის.